საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა გიორგი მარგველაშვილმა დღეს სამინისტროს ჯილდო სამკერდე ნიშანი ამაგდარი მერაბ კოსტავას სახელობის ზუგდიდის ნომერ მეორე საჯარო სკოლის ფიზიკის მასწავლებელს ვაჟა ესართიას გადასცა. ვაჟა ესართიას ზუგდიდის ნომერ მეორე საჯარო სკოლაში 1956 წლიდან მუშაობს. აქტიურად არის ჩართული სწავლების პროცესში, იყენებს თანამედროვე მეთოდოლოგიებს, გამოცემული აქვს რეკომენდაციათა კრებული ფიზიკის მასწავლებელთათვის. აქტიურად მონაწილეობს სხვადასხვა საგანმანათლებლო პროექტებში. 2009 წლებში სკოლის საუკეთესო პედაგოგად დასახელდა. არის მის მიერვე დაფუძნებული სკოლის მოსწავლეთა სამეცნიერო ცენტრის ხელმძღვანელი და არაერთი ინიციატივის ავტორი. სკოლაში მუშავე 55 წელიწადი. ხარ 67 წელიწადის და ამშემი ნავაწარს დღეს უყურებ, ათვალიერებ, ჯამდება დაგვარად და ფასდება დღეს. ამაზე უკეთესია რა გამოდის. მინისტრის განმარტებით ვაჟა ესართიამ დამსახურებულად მიიღო ჯილდო. გიორგი მარგველაშვილმა აღნიშნა, რომ სამკერდე ნიშანი ამაგდარი მასწავლებელს მომავალითაობის აღზრდაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილის გამო გადაეცა. კიდევ ერთხელ მე მინდა საგანგებო მადლობა უთხრა ამ ვაწმოსილ ადამიანს და ხაზი გაუსვა, რომ ახალი ჯილდო ამაგდარი არა მარტო ამ ადამიანებისთვის არის, არამედ ძირითადში ახალგაზრდობისთვის არის, რომლებსაც ეძლევა შესაძლებლობა ამ ადამიანებისგან მაგალითი აი. სამინისტროს ინიციატივით სამკერდე ნიშნით საქართველოს საჯარო სკოლების 1000-მდე ყვაწმოსილი პედაგოგი დაჯილდოვდება.